უკაცრავად გამყიდველო, ეს რა ღირს? ეს ღირს, რავი, 9 ლარი. უკაცრავად ეს თუ 9 ლარი ღირს, მაშინ მე მოგცემ 10-ს. კარგი? იფ, ესეც ეს თქვენ ჯოისტიკიდან 1 ლარი. უკაცრავად ეს პულტი რა ღირს? აი ღირს ჩემი ძმა 2 ლარი. მეტი რა უნდა იღიროს? ეს თუ 2 ლარია, ეს 1 ლარი. შვედები ხო არ ხარ? ეს 1 ლარია, მე გითხარი 2 ლარი. ეს გაიფრენე. უკაცრავად დებილი არ ვარ, თქვენ გამოდიხართ ფიზიკურად მოაზროვნე? რომ გითხრათ, 9-ს რო 2 მივუმატო, რამდენია? 9-ს რო 2 მივუმატო, 11-ია, დებილი კი არა ვარ. ხო და აბა ეხა რამდენი ლარი გაქვს ხელში? 11. აა!